ახლავი მყოფები ათონელის 29 ნომერში ერთ-ერთ ობიექტზე, სადაც საქართველოში მცხოვრები ადამიანები აგროვებენ სხვადასხვა ნივთებსა და პროდუქტებს უკრაინელი ხალხის დასახმარებლად. Უნდა აღვნიშნოთ, რომ ომის დაწყების პირველივე დღიდან ჩვენი თანამოქალაქეები გაერთიანდნენ საერთო მიზნით, დახმარებოდნენ საქართველოში დარჩენილ უკრაინელ ადამიანებს თავშესაფრებით, ფინანსებით თუ სხვა საჭირო ნივთებით. Დღეს კი ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს სურვილს და აცხადებს სულმზადყოფნას, რომ დაეხმაროს ამჯერად უკრაინაში შუაგულ ომში მყოფ ადამიანებს, რომლებიც ახლა ყველაზე რთულ და მძიმე პირობებში არიან. ამ სივრციდან, ამ ადგილიდან უკრაინის სხვადასხვა ქალაქებში იგზავნება ჰუმანიტარული ტვირთი. აქ ადამიანებს მოაქვთ ტანსაცმელი, საკვები, ჰიგიენური საშუალებები, წამლები და სხვა პირველადი მოხმარების ნივთები. სიმბოლურია, რომ ეს ობიექტი არის კაფე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ქართველებმა და უკრაინელებმა ერთად შექმნეს და ისინი ხშირად იკრიბებოდნენ ხოლმე ამ სივრცეში, თუმცა დღეს ამ ადგილმა სულ სხვა ფუნქცია შეითავსა და აქ არწყდება დახმარების სურვილით მოსული ადამიანების რიცხვი, რომლებიც ეხმარებიან ქვეყანას, რომელსაც დღეს ყველაზე მეტად უმძიმს. ამ საქველმოქმედო აქტივობების ერთ-ერთი ორგანიზატორი გახლავთ, ქალბატონი მაია ყიფიანი, რომელიც ახლა შემოგვიერთდება. ქალბატონი მაია, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში საინტერესოა, რამდენად აქტიურობენ მოქალაქეები ამ ეტაპისთვის, რა ნივთები არის შეგროვებული და ასევე რისი საჭიროება, რისი ნაკლებობა არის დღეს თქვენდასაც უყურებთ ყველაზე მეტად. დიახ, მოგესალმებით. ძალიან აქტიურობს მოსახლეობა. ჩვენ ვიმყოფებით ანტონელის 29 ნომერში და 12-დან 12 საათამდე ხალხის ნაკადი არ წყდება. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას ამისთვის, დახმარებისთვის. ჩვენ ჩამოწერილი გვაქვს სია და ბევრ ცელებში არის გავრცელებული, რაც არის საჭირო, მაგრამ შემიძლია ვთქვა. Უნდა რაც ყველაზე მეტად გაკლიათ. დიახ, დიახ. ანუ ჰემოსტატიკური საშუალებები, ტრანექსამი, დიცინონი, ანტიბიოტიკები, აი ანტიბიოტიკები ნებისმიერი, ამპულებში ინექციური გადასმით, ენამი, რა ვიცი, საკვებზე და ასე ვთქვათ, ტანსაცმელზე მეტად ამ ეტაპზე თქვენ გჭირდებათ მედიკამენტები, ხო ქალბატონო მაია? ყველაფერი მოაქვს მოსახლეობას, თბილი ტანსაცმელიც საჭიროა, პლედები, ბავშვის კვება, ყველაფერი, ჰიგიენური საშუალებები, ყველაფერი მისაღები არის და აქ მოაქვს მოსახლეობას და ჩვენ ვასორტირებთ. 6-ში არის შემდეგი ბორტი, დღესდღეობით 40 ტონა შეგროვებული არის უკვე ჰუმანიტარული დახმარების. დიახ, ბატონო, ქალბატონო მაია, საინტერესოა, ეს არის უმისამართო გზავნილები თუ ყავს კონკრეტული ადრესატები, რომლებიც მიიღებენ თქვათ უკრაინაში? თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება, როგორ ახარისხებთ ამ პოვნებს? დიახ, ტვირთი მიემგზავრება პოლონეთში და იქ უმისამართო გზავნილი არის, რა თქმა უნდა, და იქ შემდეგ ნაწილდება უკრაინაში ცხელ წერტილებში და სადაც არის საჭიროება. ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს დახმარების სურვილს, თუმცა არ იცის ზუსტად როგორ მოიქცეს. მათ რას ეტყვით, როგორ გიპოვონ, როგორ მოგმართონ და რისი მოტანა შეუძლიათ ამ ეტაპზე? დიახ, ჩვენ ვიმყოფებით რადიო კაფე ანტონელის 29 ნომერში დღის 12 საათიდან ღამის 12 საათამდე. ნებისმიერი ნივთი, აი რაც შეუძლია ადამიანს. დიახ, ბატონო, ქალბატონო მაია, ასევე არ შემიძლია არ გკითხოთ, თქვენ ხართ როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის მოქალაქე, გაიზარდეთ უკრაინაში, თუ ყავთ იქ ახლობლები, დღეს რა გინდათ უთხრათ უკრაინაში მყოფ ადამიანებს? ამით დაგემშვიდობთ. ეს ძალიან რთული თემა არის ჩემთვის და ძალიან დიდი გულის ტკივილი არის, რა თქმა უნდა. მე მინდა უსრულო ამ უნიკალურ ერს, უძლიერეს ერი არის, უნიკალური ერი არის და ჩემთვის საქართველო არის გენები, мама და უკრაინა არის ჩემი ამღზდელი დედა. ამიტომ მინდა მშვიდობა უსრულო, მინდა გამძლეობა უსრულო უკრაინას, უკრაინელებს და ყველას, ვინც იმყოფება უკრაინის ტერიტორიაზე. დიდი მადლობა. როგორც აღნიშნე, აქ ასევე არიან უკრაინელი მოხალისეები აქტიურად ჩართულები ამ ყოლაფრის დაორგანიზებაში და ჩვენ ვესაუბრეთ მათაც და შეგვიძლია მოვისმინოთ მათი მხარდაჭერა და მათი ინტერვიუები ახლა ერთად.
Мухарулеби вартром амсак меши чавертет. Ахла ძალიან გჭირდება დახმარება. Ჩვენი ქვეყანა სისხლის განიცლება. Კარგავთ მოქალაქეებს. Ქართველებო, გთხოვთ დახმარებას მედიკამენტებით და იმით, რისი საშუალებაც გაქვთ. Ახლა მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. Грузины безумно помогают всем. Ქართველები ძალიან ეხმარებიან უკრაინელ ხალხს პროდუქტებით და საჭირო ნივთებით. Ძვირფასო უკრაინელებო, ძვირფასო ჯარისკაცებო. Ჩვენ გულშემატკივრობთ და გჯერა თქვენი. Გაიმარჯვეთ. Გჯერა რომ სულ ცოტა დარჩა. Დიდება უკრაინას. Слава Украине. Ჩვენი მხარდაჭერა და მე მადლობას ვუხდი თითოეულ მოქალაქეს, რომ აკეთებს ამ კეთილ საქმეს. Ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საზოგადოების ინფორმირებულობა იმისთვის, რომ მათ იცოდნენ თუ სად მოიტანონ ეს ნივთები და ჩვენ როდესაც ამ ჩართვას იმედის დღის Facebook გვერდზე ავტვირთავთ, აუცილებლად დავურთავთ ამ მისამართების სრულ ჩამონათვალს. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთად ერთიანი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ, რომ დავეხმაროთ უკრაინელ ხალხს და ჩვენი მცირე დიწვრილი შევიტანოთ. Солიდარობა ჩვენს უკრაინელ მეგობრებს, უსურვებ ჯანმრთელობას, მშვიდობას და ომის მალე დასრულებას. Დიდი მადლობა ნუცა მამულაშვილს, დიდი მადლობა შენს რესპონდენტებს, ასევე ქეთი ლურიძეს და ქეთის რესპონდენტებს და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ესე გულთან ახლოს მიიტანა და მე მგონი უკვე სახლიდან მთავარია რამე მოაგროვოთ და გაიტანოთ და იმ ადგილის მოძებნა სად შეგიძლიათ მიიტანოთ ნივთები, აღარ არის პრობლემა, რადგან თითქმის ყველა ქუჩაზე აფთიაქებით დაწყებული, კაფეებით, მაღაზიებით დამთავრებული, ყველგან იბარებენ, მე ერთად აგროვებენ და სოციალურშიც ვრცელდება ინფორმაცია მისამართების შესახებ, როგორც ვიცი. ასევე ჩვენ ახლა